ყორსული ცოლი იპრანჭება. ვაიმე? ბექა, გაიღვიძე, მგონი იწყება. გაიღვიძე, ბექა, იწყება. რა იცია რა, ღამის 4 საათია რა იწყება რა. ვაიმე! ბექა მუცელი ამტკივდა საშილად და მე მგონი მეწყება. რა? არა ბექა, რა, დედას გაფიცე. ვაიმე, ჩემი დედა ვადერე მომოვდები ვაიმე, ჩქარა ბექა. ვაიმე ბიჭო. ვაიმე, მოდი, უცებ გავემზადოთ ეხა. ტკივა ბექა. მოდი, მოდი. მოდი, ვაიმე. მოდი, მოდი. ნელა, ნელა. ვაიმე, მტკივა ეხა უცებ მოვემზადოთ და წავიდეთ. ძალიან მალე ვიქნებით სამშობიაროში, არ ინერვიულო, არაფერი, ეს ოთხე. ვაიმე, ძალიან მტკივა. გამოვშვი, მიდი. რა, რას მეუბნები? არა! ხე ხვეწები რა, რა. მტკივა ბექა. მტკივა? მე ისა რა ქვია, ფეხსაცმელები უცებ რა, სავარცხალი აიღე, სავარცხალი. მოწესრიგდები ხო? ხო, მოწესრიგდი უცებ, მოწესრიგდი. ლამაზი ხო უნდა ვიყო, ჩემ პატარას ლამაზი უნდა იყო. ახლა არის ცოტა. არა, გეხვეწები რა, გეხვეწები რა. რა, რა, მითხარ რა რა გავაკეთე? კაი, ჩქარა ქენი ეხლა. სავარცხალი, მოიდი დაივარცხლე, უცებ და წავე, არ უნდა მოწესრიგება, მეტი არაფერი, ხო? სავარცხელი ბექა, შემომხედე რას ვგავარ, შემომხედე. ძალიან ლამაზი ხარ, დედას გეფიცები. ბექა, ესე რას ვგავარ მოუწესრიგებელი და შენ ჭინდუების დროს წარმოგიდგენია საერთოდ რა ვიქნები? ხო, რა შუაშია კორპორატიულზე კი არ მივდივარ, კაცო, სამშობიაროდ მიდიხარ, წამო რა, რას მეუბნები? არა, გეხვეწები, არ, მოდი დაჯექი, დაჯექი, დაჯექი. კაი, გაიწიე ჩქარა, ჩემ. მოდი, ფეხსაცმელები. მე დაგეხმარე, მიდი შენ აქ დაჯექი. ეს კაია, ეს ლამაზია, მომიხდება ბექა. ძალიან ლამაზია, მოდი, აბა ჩაიცვი. კაი, მოდი, აბა ჩავიცვათ. მოდი, მე დაგეხმარე. აბა ჩავაცვი. ო, რამხელა ფეხები გაქვს. არა, დედა, ყველაზე ლამაზი დედიკო გეყოლება შენ. ვაიმე დედა. კაი, შემახედე, აღარ მინდა მეტი. შემომხედე. აუ, ძალიან კაია. აუ, ძალიან ბანძია. არა, დედას გეფიცე, მაგრამ კაი. არა, მე მეორეს ჩაგვეცო. ხო, მიდი, მიდი, ჩქარა. მომეცი. ვაიმე, ვაიმე, მიდი მაჩვენე. აა, ნახე, ძალიან მოგიხდა დედას გეფიცები, ნახე. ვაიმე, მაჩვენე. რა, რა ხდება? აუ, არა, არა, ძალიან მიჭერს ბექა, ჩქარა ჩამაძ რაღაცა. ფეხში შველი წამოდი, გეხვეწები, წავიდეთ რა. ბექა, ეხლა ფეხსაცმელი ამარჩევინე რამე ლამაზი, თორე საერთოდ არ წამოვალ, იცოდე. სად არ წამოვალ, გოგო, ფეხსაცმელების მეტი რა გაქვს სახლში? სავსეა გარდერობი შენი ფეხსაცმელები. ხო და რას მეუბნები რა? პირველად მივდივარ სამშობიაროში და რაღაცა ძველი ფეხსაცმელით გინდა რომ წამოვიდე იქ? ხო იცი რომ არ წამოვალ ბექა. ცია, მომისმინე. საერთოდ არ წამოვალ და დავრჩები სახლში. ცია, მომისმინე. კაი, ის უნდა არა, არ ინერვიულო, არ ინერვიულო. ძალიან მტკივა ბექა. კაი, ძალიან ლამაზი უნდა ვიყო ბექა, უნდა მოწესრიგდე რა. ძალიან ლამაზი ხარ, მართლა გეუბნები. კაი ბექა, იცი რა ვიფიქრე? აუ აი ეს შარვალი მქონდა გამზადებული. შეხედე? მოიცა, ეს შარვალი მშობიარობამდე პატარა გქონდა და ეხლა საერთოდ არ. ანუ ბექა ძალიან მსუქანი ვარ და დავმახინჯდი და რას ვგავარ ხო? არა, გოგო, რა შუაშია ორსულად ხარ, ორსულად. ძალიან მომიმატე? არც ისე, ახლა ვერ ვიტყვი მასეც. კაი, მოდი. ერთი, ორი. მიდი დედიკო. ამყევი დედიკო, ჩვენ ყველაფერი შეგვეწები, მითხარი რა, რა გინდა მითხარი, წავედით რა. უნდა მივარჯიშო ბექა, მართალი ხარ, 1-2 კილოთი ნაკლებით უნდა წავიდე სამშობიაროში აუცილებლად. გოგო, წავიდე და დაგაკლებინეთ, ეგრევე 15 კილოს დაგაკლებინეთ. 100. კაი ხო, კაი ხო, ეს არ მინდა. მოიცა ერთ წამი, მოიცა ესენი მჭირდება. ვაიმე დედა. ვაიმე დედიკო. მიდი, მიდი, უცებ, უცებ, სად რეკავ ახლა რა გინდა? ვანჩო, ვანჩო, მიდი ჩემ თავს გაფიცებ რა, ჩემთან ამოდიქთ. ხო, ვანჩო, ჩქარა. ჩქარა, ანჩო, არა მე ვერ გამოვალ, მიდი და მჭირდები ძალიან. წამო, ჩვენ გავუვაროთ და წავიდეთ თან. ვინ არ მითხარი, გავუვაროთ და მოიცადე ერთი წამი. რა. მოიცადე, ყველაზე ლამაზი დედიკო უნდა გყავდეს, დედიკო. ვაიმე, ყველაზე ლამაზი უნდა იყო დედა. ჯო, ჯო, არა, გეხვეწე. მოდი ცოტა ხანი დაელაპარაკე დედიკო. მე დაველაპარაკო. შენ ხო არ გინდა რომ ცუდი და მახინჯი დედიკო გყავდეს? პატარა რა ჩემი შე პატარა? ა? რას აკეთებ შენ უანერვიულებ დედიკოს ახლა რა? ცოტა ხანი მოიწ უცებ მოემზადება და წავიდეთ, კარგი? ხო, ხო, ცოტაც, აი ცოტა თვალი დამრჩა, რაღაცა დამრჩა და ყველაფერი იქნება კარგად. აუ ბექუ, ისე შენ გახსოვს? ტემუდან რო კაბა გამოვწერე, ხო იცი აი აქ მომდგარი ლამაზი. გამოიწერე შენ თავს ვიცავ რომელზე მეკითხები არ ვიცი ახლა. არა ბექა, ბოლოს რო კაბა გამოვწერე ლამაზი. მახსოვს, ეგეც მახსოვს. ხო, აი ეგ კაბა სადღაც ერთ ორ სამ დღეში მოვა და რო დაველოდოთ. ის უნდა დაველოდოთ, კარგი რა, სამი დღე ახლა მშობიარობ უკვე ეხლა დაგეწყო, წავედით რა. აიმე, აიმე! დამეწყო, დამეწყო, დამეწყო! ბექა ძალიან მტკივა მიშვე. წავიდეთ, გეხვეწები რა, ვერ ვუყურებ ამ ტანჯვას ეხლა რა. ბექა ჩქარა რა, ჩქარა მოიცა. აი ბოლო, რაღაცა კონტურს გადავისვამ. კონტური გადაისვი, ხო. ტუში, ტუში ბექა. ტუში. ტუში? ხო, დედიკო, ყველაზე ლამაზი. არა, ტუში, ეხლა ტუში. ერთი თვალიც დამრჩა და ეგ არის. ეგ არის, წავედით? ხო, ბექო. წავედით? ხო, ლამაზი ვარ. ეს ვერ არის. მობრძანდი ღია აკარები. მიხვეწები რა. აი მე თვითონ წამი. ის უთქე ბექა. ღრმად შენ რატო არ მოხვედი აჩა. გეხვეწები რა მშობიარობა დამეწყო აჩა. შენ არ შეგეშინდეს არაფრის ფრჩხილები. მოუწესრიგებელი ფრჩხილებით ვერცად ვერ წავალ. რა ფრჩხილები ბიჭო წავიდეთ რა გეხვეწები. მოიდი ბექა ვერა ვერ გავაჩენ ბავშვს მე ესეთი ფრჩხილებით ხო დედიკო? მანახე ფრჩხილები. შეხედე რა. გთხოვ. აჩვენე რა, აჩვენე. უი მე ისეთი დღეში გაქვს ერთი 2 საათი დაგვჭირდება. აუ შენც ნუ მიწელავ დროს გეხვეწები ჩარაქი. არა უშავს ხო დამოცდი დედიკო? ხო დამოცდი დედიკო? მტკივა და შენ რატო არ ხტკივა? მე რატო უნდა მტკივოდე, აი ხა მე მტკინავს. მიდი გავაკეთეთ. ხო, დავიწყეთ. გავიკეთოთ. გავიპრანჭათ, გავლაბაზდეთ. მე ბავშვს დაელაპარაკე, მიდი დაელაპარაკე. ერთი წამით ტელეფონზე დავრეკავ პატარა. მიდი რა. გამარჯობა. მე ბექა ვარ ციას მეუღლე. ხო, თქვენთან VIP ოთახი გვაქვს დაჯავშნილი. და ეხლა დაეწყო მშობიარობა და მოვალ ძალიან მალე. ხო, იცით რა მაინტერესებს? თქვენთან ეხოსკოპია მუშაობს? 9 თვის განმავლობაში ცოლმა ტვინი მომი მაინტერესებს ბიჭია თუ გოგო. ვაიმე. რატო გამიტიშე? ვაიმე. და როგორ მიზღები რო შენ არ მშობიარობს. რა გჭირს, მითხარი რა გინდა? კაი ბუჩი, შენ არ ინერვიულო, კაი? აუცილებლად შენ მე რო იქ ვიქნები, შენ დედა ჩემი მოგხედავს და მოგივლის, კაი? ისა არ არის საჭირო დედას გეფიცები, ჩემ თავს ჩემით მივხედავ, რა პრობლემაა? არ შეაწუხო ახლა მაგისთვის. ბექა, დედა ჩემზე მეორედ რამეს იტყვი და საერთოდ ვერც მე და ვერც ჩვენ შვილს თვალით ვეღარ ნახავ. არა, გეხვეწე, არაფერს არ ვიტყვი, მოვიდეს როცა უნდა. არა, მოიცა, გეხვეწები რა. კაი, არ ინერვიულო ეხა, არ ინერვიულო, კარგზე იფიქრე. რა ფერი წავისვათ, მითხარი ეხა, მშავი, თეთრი, კანისფერი, ყვითელი, იასამისფერი, ლურჯი. გეხვეწები, ერთი ფერი უთხარი ამ. არ დამისრულებია ხო ჯერ? თუ შინდისფერი. დავასრულე. აჰა. თუ შინდისფერიო, რომელი გინდაო? აუ, რავი, აი ბავშვი რო იბადება რა ფერია? ნუ, ძირითადად თავიდან წითელია. წითელია კი, ხო. აუ, ხო და წითელ ბავშვს რაღაც აი რა, შავი არ მოუხდება? აი, შავი რო წავისვა რამე. მოუხდება, კი. შავი მოუხდება, ხო და შავი წავისვათ, ხო? ხო. სტენდალი. ცია. აი, პროსტა გაფიცებ ყველაფერს. აი, სად გინახავს? სად გინახავს, რომ მშობიარობის წინ ესე მაკიაჟს იკეთებ და თავს ულიდეს? სად გინახავს ერთი მითხარი? აუ, ბექა, ეგრე არც ლაივები არ იყო ადრე საერთოდ თან. აი მე ნერვებს ნუ მე რა შუაშია ეგ? ლაივები რა შუაშია? რა შუაშია მშობიარობის დროს ხო უნდა გავიდე ლაივში, არა იქნებ მიხვდე რაღაცას. რატო უნდა გახვიდე ლაივში? გოგო, მე არ ვესწრები მშობიარობას, მთელი საქართველო რატომ უნდა უნახოს როგორ იბადება ბავშვი? იმიტომ რომ ბარტერზე ხო თანამშრომლობა რა, აი ამ საფია ქოქსელებთან და მერე რანაირად გინდა რომ ბავშვი გავზარდოთ ბექა? ვაიმე! კაი, გიხვეწები რა. ვაიმე დედა. აუ, გიხვეწებ, სასწრაფოს დაურეკავ. მიდი ჩქარა. ალო. ალო, გამარჯობა. ისა, ბოლტკოველის 23-ში რომ მოხვიდეთ, ჩემი ცოლი მშობიარობს, ძალიან სასწრაფოდ. ხო, დატკივილები აქვს. რაც არ აქვს აზრი. აზრი არ აქვს, ეგენი რომ მოვიდნენ, მე თუ არ ვიქნები მზად, ლამაზად გაპრანჭული, მაინც არ ვიმშობიარებ, რაც არ უნდა მოხდეს, ასე რომ რას არ იმშობიარებ, გოგო, მუცელი გყივა, გეწყება მშობიარობა. მიდი გავიკარე. მობრძანდით, მობრძანდით. აუ ძლივს, თქვენ გაისიმალე, გაიხარეთ თქვენ. ექიმო, გეხვეწებით რა. იქნება დავარწმუნოთ. არა, ერთ წამით ექიმი არ ვარ. ეპილაციის კონსულტანტი ვარ. აბა მანახე ჩემო საყვარელო სახე. მოდი რა, იქ გოგო, რაღაცა აი აქ ბაქთან ცოტა რაღაცა ღინღლი მაქვს და რაღაცა არ მომწონს. ეს ახლავე იქნება ყველაფერი. შენ დედიკო ხო გინდა რომ ყველაზე ლამაზი იყოს? ხო და მოდი დაელაპარაკო იქ. აი, რა მოხარ ბავშვს წინას. არა, პატარა, გიხვეწები რა. ცოტა ხანი აცადე დედიკოს. ცოტა ხანი აცადე, გიხვეწები, კაი? მას არა და მუშ არა. რა გინდა? ეხა მე მგონი მართლა დამეწყო. რა დაგეწყო? რა? დამეწყო მშობიარობა. მე რა წამოდი გოგო, წამოდი. ადექი, დამიხმარე. დამეწყო მშობიარობა! მშობიარობა! კაი, გავიდე. ჩემ ის უთქი როგორც მასწავლე. ის უთქი, ხო, ის უთქი გეხვეწე. ლამაზად ვარ, მითხარი არ ლამაზად ხარ, დედას გეფიცებ. ფრჩხილები კარგად მაქვს. ძალიან კარგად. კარგად მაქვს. ყველაფერი. აი მზად ვარ რომ ვიმშობიარო? მიდი დავიმთავრე ჩქარა. კარზეა ჩქარა, მიდი. ვინ არის? მობრძანდი. აი ექიმი მოვიდა. აბა, პაციენტი სადაა? კარგად არ ცია, ცია. აი გადავიყვანოთ რა გეხვეწებით ექიმი. არა, მეგობარო, როგორც ხედავ, გადაყვანა ძალიან გვიანია, თუ შეიძლება რომ დაგვტოვოთ, დროულად რო დაგვტოვოთ რა. დროულად დაგვტოვოთ, რო დაგვტოვოთ რა, თუ შეიძლება. ეგ მერე გეხვეწებით დავაწვინოთ. კაი, გოგო, კაი, მე მიხსენე, ერთი წამი ჯერ პაციენტი დავაწვინოთ რა, თუ შეიძლება. დავაწვინო, მითხარი. რო დაგვტოვოთ რა, თქვენ თუ შეიძლება. თქვენ მიხედავთ? დაგვტოვეთ რა, დაგვტოვეთ. ახარ უნდა მანიკური გამოდით. კაი, კი ბატონო, წამოწამეთ. აქეთ მოვბრძანეთ, აქეთ მოვბრძანეთ. წამოდი. ხო, იმე ტელეფონს ავიღებ. ცია თუ რამე აქა ვარ დამიძახე. სად არის მამას ბასარა, სად არის კაჩური პატარა? თქვენ ბიჭის მამა ხართ? რა საყვარელია, მადლობა ექიმ. აუცია ნახე პროსტა რა. არა, მოიცა, არ მოიყვანო ახლოს, არ დამინახოს ჯერ რა, ჯერ არ ვარ ისეთ ფორმაში ეხა. რა ფორმაში ვარ? რაღაც მოვწესიდები, გავიპრანჭები და მე. როგორ შე დაიბადა უკვე ბავშვი ერთი წამით. ვიცი, მაგრამ არ მინდა რომ ეგეთი ბავშვი გამომართვე გოგო. არა, მოიცა, ეს წამი, რაღაცა ჩემ მაკიაჟები სად არის მომიტანეთ? ხო.